ცენტრალურ საავადმ ყოფოში ცხვირის ოპერაციის დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე 16 წლის გოგო ანესთეზიის დროს გარდაიცვალა. გეგმიური ოპერაციის დაწყებამდე მას ოპერაციისთვის მოსამზადებელი შესაბამისი სამედიცინო პროცედურები ჩაუტარდა, თუმცა მოულოდნელად გული გაუჩერდა. ოჯახის წევრები მომხდარში ექიმებს ადანაშაულებენ და აცხადებენ, რომ გულის გაჩერება დიდი დოზით ნარკოზის გაკეთებამ გამოიწვია. გაუკეთეს ნარკოზი. ანუ ექიმს ადანაშაულებენ? იახ, ადანაშაულებენ. აი სინჯი გაკეთეს აკერა. სინჯი ბავშვმა მისცა რეაქცია. დაუდევრობით მოკვდა ბავშვის, 11 დოზა გაუკეთეს, 11 დოზა და მაგით დაიღუპა. მშობლებიც აქ არ აყავს ბავშვს. ვერ მოხერხდა გადარჩენა, იმიტომ რომ ექიმის უცოდინრობით მოკვდა ეს ყველაფერი. 11 დოზით იყნა მიღებული ნარკოზი და სინჯი რო გაუკეთდა, გაუწიწდა ბავშვს. არაფერი არ უჭირს, ამაზეო ჩვეულებრივ განგრძელდება ოპერაცია. ბედურეს ოჯახი, მეტი რა უნდა ვთქვა, დაუდევრობით, ექიმების დაუდევრობით. მეტი რა უნდა გითხრა? რა თქმა უნდა, აბა ვინ არის? ჩვენ ვარ დამნაშავე. სულ ჯამთელი ბავშვი მივივიდა და აგერ სიკვდილით დასჯილი ბავშვი გამოიყვანეთ აქეთ გარეთ. დაღუპული გოგონას კიდევ ერთი ახლობელი ყვება, რომ ორი კვირის განმავლობაში სანამ საოპერაციო შეიყვანდნენ, რამდენიმე გამოკვლევა ჩაუტარდა. თუმცა როგორც ექიმები ამბობდნენ, ახალგაზრდა სრულიად ჯამთელი იყო. შესაბამისად ოპერაციის დროს გართულებები გამორიცხეს. ყველაფერი არის ზუსტად ექიმების გაუფრთხილებლობით, ბავშვს გაუკეთდა ყველანაირი გამოკვლევა. თავიანთ კლინიკაში გულიდან დაწყებული ყველაფერი გამოკვლევა გააკეთეს. ამ წამალი შეეშალა თან ნარკოზი მისცეს დიდი დოზა, იმიტომ რომ ბავშვი შეყვანისთანავე გაუჩერდა, ანუ წამლის შეყვანისთანავე გაუჩერდა ბავშვს რაღაცა დიდი დოზა მისცეს. რუსთავის ცენტრალური საავადმყოფოს დირექტორის მოადგილის განცხადებით გარდაცვალების მიზეზი ანაფილაქსიური შოკი გახდა, რომელიც ორგანიზმში ისე მოულოდნელად განვითარდა, რომ ექიმები უძლურნი აღმოჩნდნენ. დავით გოგოძე ამბობს, რომ ოპერაციის დაწყებამდე პაციენტს მედიკამენტებზე შესაბამისი სინჯი ჩაუტარდა და შედეგები ოჯახის წევრებსაც გააცნეს. სინჯი ჩაუტარდა, რაიმეში არაფერი არ აღინიშნებოდა. ძალობის შემთხვევაში ოპერაცია არც ამ შემთხვევაში არ გაკეთებოდა. აი მართლა საოპერაციო დარბაზში ოპერაციის დაწყებამდე ოპერაცია არ ჩატარებულა. იგივე მედიკამენტზე, რომელზეც ჰქონდა სინჯი ჩატარებული, იმავე მედიკამენტზე გამოვიდა. აი ყველაზე სავალალო და ესეთი ძნელად გასაგები დასახსენი სწორედ ესაა, თუმცა ექიმებისთვის ეს არ არის ძნელად გასაგები. გარდაცვლილი გოგონა სენაკის რაიონის სოფელ მენჯიდანაა. ის უნივერსიტეტში სწავლობდა და დროებით ბებიასთან ცხოვრობდა. მისი მშობლები კი რუსეთში ცხოვრობენ. გარდაცვლილს ექსპერტიზა უკვე ჩაუტარდა. მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 116 მუხლით დაიწყო, რაც გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობას გულისხმობს.